ინტერვიუ მოგსვეგეთ ებული თქვენით ადამ ამჯერად ესე ცოტა თია სერიოზულ თემაზე უნდა შეგაწოხოთ, ანუ როგორც მოგხსენებათ შეიქმნა საპროკურორო საბჭო, ანუ პროკურორის არჩევის ახალი ასოციაციები შემუშავდა საქართველოში. შექმნილია პროკურორთა საბჭო, რომელიც მოიცავს 15 წევრს. ხალხთანა თია წოლკლემა, რომელიც ამ საბჭოს ხელმძღვანელობს, ამ ხუთი კანდიდატიდან უნდა შეარჩიოს სამი კანდიდატი, რომელსაც შემდეგ ამტკიცებს და წარუდგენს საბჭოს. ზუსტად 19 ნოემბერს არის ეს არჩევნები. ერთ-ერთი კანდიდატი ამ ხუთ პიროვნებას შორის არის ადვოკატი ბატონ ვაშა გოგუბიანი. და აი ამ თემს ვიკვლევ, თუ შეიძლება რომ თქვენი თქვა და აზრიდან შეხედულება დაგიფიქსირებთ. ძალიან სასიამოვნოა, მეგვიადათ, თუ შეიძლება ასე ითქვას. ლაშას კანდიდატურას მინდა რომ დაუჭირო მხარი 100%-ით, თუ შეიძლება 150%-ით. იმედია ის ურთიერთობა რაც ჩვენ შორის ჩამოყალიბდა და ის საუბრები არ ჩვენ შორის შემდგარა და ყოველთვის საქმიანი და ესეთი ხასიათის ყოფილა და ყოველთვის მხილვა და მისი ნათელი გონება სიტუაციის განჭვრების უნარი და საქმისადმი პროფესიონალურად მიდგომა და ეს მე ვთვლი რომ ძალიან აკლია დღეს ჩვენს ქვეყანას და ის რომ მართალი კაცია ლაშა კიდე მისი საქმეებიც მეტყოლებენ სიმართლის მოყვარული და შემთხვევითი კაცია და მე მინდა 100%-ით დაუჭირო მხარი ლაშა გოლუბიანს და პროკურორთა საბჭოსაც მივმართო რომ თუა მეგობრებო პატიოსნებას პროფესიონალიზმს ცეთ პატივი და საქართველოში დამყარდეს ნორმალური იურიდიული სამართლის ნორმები და ამას ხელშეუწყობს აუცილებლად ლაშა გოგუბიანი. მადლობთ. იცით არის ესეთი თემა, რომელსაც მართლა უნდა მიექცეს ჩემს აზრით. დროა უკვე დაგვიანებული. ძალიან დროურია თუ არ არის დაგვიანებული, ზუსტად ამის თქმამ მინდოდა. ანუ არის ალბათ საჭირო, ასე ვთქვათ, ახალი სახე, დიახი, ერთდროულად ზუსტად იგივე თქმა მინდოდა. ახალი სისხლი, ახალი ასე ვთქვათ რაღაცა ენერგია, შემართება, საქმისადმი ახლებურად მიდგომა. რა ვიცი? კიდე ხას უსვამ პროფესიონალებს, რომელიც არც ერთი არ აკლია ბატონ ლაშას და ვახლავა 150 ცხენს. მადლობთ. ეს ასე ვთქვათ ძალიან საყურადღებოა და თუ რაღაც სხვანაირად არ ჩამიტვით, ასე ვთქვათ, მე ვიცი რომ თქვენ არ გიყვართ ვთქვათ ქება, დიდება, მაგრამ მე ვიტყოდი რომ ზაზა კოლელიშვილი არ არის ის პიროვნება, რომელიც სიტყვებსაც ასე ვთქვათ ყურადღებას არ მიაქცევა და მე დარწმუნებული ვარ რომ აუცილებლად მიაქცევა. იმედი მაქვს რომ ცოტას მაინც მიაქცევა. მადლობთ. მადლობა ასე ვთქვათ.